რაც წევრიან, იმიტომ რომ თქვენ ფარავთ ძალიან მნიშვნელოვან ფუნდამენტურ მიმართულებას, რომელიც არასრული სკოლის განვითარებისთვის და ის განვითარებას. მე მინდა მადლობა გატეხოთ პირველ რიგში მისი თანამშრომლობას მოგეხსენებათ, რომ აქ გვაქვს კიდევ სხვა მიმართულებები. დიდი ერთობლივი წარმატებების საწინდარი უკვე არსებობს ფორმალური. გავოფორმეთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტთან, რომელზეც ძალიან აღმატებულ ხარისხში შეიძლება საუბარი იმ შესაძლებლობებზე და პერსპექტივებზე, რომელსაც აჩენს ასეთი თანამშრომლობა. ჩვენთვის, ჩვენი სამინისტროსთვის აქ ორმაგია დანიშნულება, ერთის მხრივ განსაკუთრებულად საინტერესოა, რა თქმა უნდა, ის მიმართულება, რაც გულისხმობს ამ დონის, ამ სიმაღლის და მასშტაბების მქონე უნივერსიტეტთან თანამშრომლობა, როგორც კვლევითი ბევრი სხვა მიმართულებით და იმავდროულად, რა თქმა უნდა, იგივე სტაჟირების პროგრამებით განსაკუთრებულად საინტერესოა, რომ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა დავაკვირდეთ ადამიანებს, რომლებიც ამჟამად შეისწავლიან ცალკეულ პროფესიებს, მათ ქონდეთ შესაძლებლობა საწყისი ეტაპიდანვე დაეუფლონ იმ ცოდნას, რომელიც აუცილებელია მათი შემდგომში პრაქტიკულ მუშაკებად ქცევისთვის. ამიტომ ჩვენთვის ეს, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული ინტერესის საგანია და ბუნებრივია ამ მიმართულებით თანამშრომლობას გავაგრძელებთ. თანამშრომლობის მიზნები მოიცავს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ფსიქოლოგიისა და მედიცინის სკოლების სტუდენტთა სტაჟირებას სამინისტროს ვერტიკალში არსებულ სტრუქტურულ ერთეულებში და იმ გრძელვადიანი ცოდნისა და კომპეტენციების შექმნას, რომლებიც საბოლოოდ მოხმარდება საქართველოს სამედიცინო შრომის ბაზრის გაუმჯობესებას.